Elbise fie selamde. დღეს ზუსტად 6 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც იმედის დღე ყოველ სამუშაო დღეს 12 საათსა და 30 წუთზე მაყურებელს ტელეეკრანიდან ესალმება და ვფიქრობ, დაბადების დღეის გამონაკლისია, როცა შეგვიძლია გაჩვენოთ რა ხდება კადრს მიღმა და მოგიყვეთ ადამიანებზე, რომლებიც დღეს ამ გადაცემას ქმნიან. დედა ველაზე აქტუალური, მრავალფეროვანი, შემოქმედებითი, დინამიური, ექსკლუზიური თემები და გულახდილი რესპონდენტები. ყველაფერი ის, რაც ხდება დღეს, რაზეც ლაპარაკობენ სოფლიოში და რაც საზოგადოებას აინტერესებს. იმედის დღე ყველაზე რეიტინგული ეთერებით, ემოციური მომენტებით და უნიკალური არქივით უკვე წლებია თავის ისტორიას წერს. Am istoriis didi da განსაკუთრებული ნაწილია გადაცემის უცვლელი წამყვანი Nicolo Tsulukidze da rubrica persona. Ორი წითელი ვაშლი, რომელმაც ქართულ ტელესივრცეში ფაქტობრივად ოქროს ფონდი შექმნა. Სწორედ მისი ეთერის სტუმრები იყვნენ და არიან ისეთი პერსონები, რომლებიც ეკრანზე იშვიათადან არასდროს ჩნდებიან. Თავად კი ხშირი სტუმარია მაყურებელთან, საქართველოს თითოეულ ქალაქში, სოფელში თუ ოჯახში. 6 წელი არ არის ცოტა დრო, ძალიან დიდ სირთულესთან ერთად არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა, რომ შენ ყოველ დღე მოხვედი აქ, დაჭდე და გქონდეს უფლება მაყურებელთან საუბრისა. Am 6 წლიდან 5 წელი ნამდვილად მივდიოდით ყოველ შაბათკვირას და ტურებს ვიღებდით საქართველოს სხვადასხვა კუთხეში თუ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. Ამიტომ დღეს უკვე რაღაც უცხო ადამიანებს წრეში აღმოჩნდები, არ შეიძლება რომ ვინმე არ მითხრას, რომ აუ შე რო ჩვენ სოფელში იყავი და აუ საიმედო ტურმა რო იმოგზავრა და ამით რაღაცა უფრო დავახლოვდით ჩვენ მაყურებელს. ახლა უკვე როცა დღეს ძალიან მოდური გახდა საქართველოში მოგზაურობა, დიდწილად საიმედო ტურის დამსახურებაც არის. ასევე ჩემთვის განსაკუთრებით უთრებულად მნიშვნელოვანია პერსონა, რომელიც იმედის დღე არის 6 წლის, მაგრამ პერსონა არის 11 წლის. არ დარჩენილა თითქმის არც ერთ ისეთ მნიშვნელოვანი ფიგურა ჩვენ ქვეყნის თანამედროვე ყოველდღიურობაში, რომ არ ყოფილიყო მთავარი პერსონა. კანი, ბერლინალე, კულუარული ამბები ევროპის ყველაზე მნიშვნელოვანი კინოფესტივალებიდან. კითხვა მსოფლიოს უდიდეს რეჟისორს იმედის დღის წამყვანისგან, რომელიც Spielbergმა თავად აირჩია. Марика Бакураძე, რომელიც მსოფლიო ვარსკვლავების ექსკლუზივებით გვანებივრებს, წელს უკვე ოქროს გლობუსის უცხოური პრესის ჟიურის წევრთა სიაშია. სიაში დასახელდა ორი სახელი და გვარი: ზვიად დოლიძე პირველ რიგში და Марика Бакураძე უკაკლეთეს. Spielbergი რაღაცნაირად გახდა სავიზიტო ბარათივით, მაგრამ მართლა რომ გადავხედოთ ამ 6 წლიან ისტორიას, რაც კონკრეტულად იმედის დღეს უკავშირდება, თითქოს ამ ვარსკვლავურ, ჰოლივუდურ და კინოსამყაროში დაგროვილ თავგადასავლებს ცალკე ადგილი უჭირავს ნამდვილად და ახლა ჩვენმა ძვირფასმა ჟურნალისტებმა ესეთი კოლაჟი რომ გააკეთა, ცოტა გული ამიჩქარდა, მაგრამ ასია. მართლა თითოეული მომენტი, თითო ისტორიაა ჩემთვის, მაგრამ ყველაზე მეტად ის მიხარია, რომ ჩვენ მაყურებელი ისეთი აღფრთოვანებით ელის და ხვდება ხოლმე ამ ყველაფერს, რომ იგივე ნაწილი მართლაც ისტორიაა უკვე ჩვენ მაყურებლისთვის. Pablo Picasso-ს უკანასკნელი მუზა ლიდია კორბატი. Იმედის დღის ერთგული მაყურებელი აღფრთოვანებით ელის ეკა ამირეჯების გამორჩეულ მიმოხილვებსაც. იქნება ეს ოსკარის ცერემონიალის მთავარი აქცენტები თუ ინტერვიუები მათთან, ვინც მსოფლიო ყურადღების ცენტრშია. მართალია, ტელეიმედის მაყურებელი კარგად იცნობს, თუმცა როგორც იმედის დღის წამყვანი ჯერ ახალბედაა ნუცა ქავთარაძე, რომელმაც აქტუალური თემებითა და გულწრფელობით თავი ჩვენი გადაცემის მაყურებელსაც შეაყვარა. ხანდახან ჭირდება ხოლმე რაღაცით განტვირთვა და დღეს საესეთი მაიმუნობა მოვიფიქრებ. ან ვიცოდი რომ ნუცას საკმაოდ სტრესული კვირა აქვს და აქ გამოვიჭირე მოკლედ ჩემი რეაბილიტირებისთვის მოვედით. ნუცა, მიუხედავად იმისა რომ ამდენი ხანია ტელევიზიაში მუშაობ და იმედის დილას უძღვები, რითი იყო განსხვავებული
დღეში როცა შემოგვიერთდი. იყო, მაინც დღე ჩემთვის ახალი გამოწვევა, იმიტომ რომ თემების აი ესე გაშლა და იმ კუთხი დანახება, როგორც ამას ვაკეთებთ იმედის დღეში, დილაში ნაკლებად გვაქვს ამის ფუფუნება. დღეში მომეცა კიდევ აი ზედმეტი თავისუფლება, რომელიც ზედმეტი არასდროს არ არის. Da, nu, pirul ăsta, ce n-am susurat. Kide u promagal rating, stuki eșe sa zlebelia, mi tom rom, colamicis, ce n-am bavi. Da, kide u promagal da sa interesa tema. Suk condes imi sa șole barom vikwe, bot im carma tebe bit, im argiam bebit, rasat ce n-am cartuele bimi wahtza. O vondre cu condes sat kmali rom, ai cartueli ga aici, rada, ai cartueli da țina unda. Ai am dros mezalien pe dnieri wahtza. Aridru, cart. Იმედის დღის ახალი სეზონი კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახადა გიორგი გალანდიამ და საზოგადოების სამსჯავროზე გამოიტანა ისეთი ეროვნული თემები, რომლებიც აქამდე მივიწყებული იყო. მის მიერ გაცოცხლებულმა ამბებმა სოციალურ ქსელში უკვე მილიონობით ნახვა და ათასობით გაზიარება დააგროვა. იმედი აცოცხლებს ამ ეროვნულ თემებს და ყოველთვის ადასტურებს იმას, რომ საქართველო უპირველეს ყოვლისა. და ამისათვის იმედის დღეს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ აი ესე ფართო აუდიტორიასთან მომცა წვდომა და მომცა შანსი ველაპარაკო ჩემ სტუდენტს, აი როგორც თანასწორს და ესეც ძალიან დიდი დიდი აღიარება ჩემთვის როგორც ლექტორისა. მაყურებელმა არ იცის და ამიტომ ვეტყვი რომ გიორგი კალანდია იყო ჩემი ლექტორი და მე მქონდა მართლა უნიკალური შესაძლებლობა რომ მისი ლექციები მომესმინა ლექამდე ვიდრე ამას ფართო აუდიტორია მოისმენდა და მადლობა გიორგი. დიდი მადლობა. იმედი და ეს გადაცემა მე მართოცხით მაახალ. ყოველკვირეულად ბრგვალ მაგიდასთან იმედის დღის წამყვანებს საინტერესო ინფორმაციული და ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული რუბრიკებით თანაწამყვანები უერთდებიან. სამას შენი გამოცდილება. ასე მათთან ერთად ეძებს მაყურებელი პასუხს კითხვაზე თუ რას ურთქალებს. სტუდიაში იგებს შვილებთან ურთიერთობის მთავარ წესებს. თაიმა დაასახელა. ეცნობა მოდის სიახლეებს. და მას მე ყოველთვის დღეს ვუპასუხე. იღებს საიმედო რეკომენდაციებს სანდო წყაროებიდან. ახვაბრეგვაძე. კომპეტენტურ რჩევებს ჯანმრთელობის შესახებ. ინახაზე იბრძოდა აფხაზეთში და ისმენს ამბებს ქალებზე, რომლებიც რეალობას უკეთესობისკენ ცვლიან. ტიკო, აი შენ როგორც ამ რუბრიკის ავტორი და წამყვანი, როგორ ფიქრობ, რას ვცვლით ამ მაგალითების ჩვენებით? პირველ რიგში თითოეული ქალი არის მაგალითი ჩემთვის, როგორ უნდა გადალახო ესათვის დაბრკოლება და ის ადამიანი, რომელიც თქვა ზის ტელევიზორთან და უსმენს, მას უჩდება ეს განცდა, რომ მასაც შეუძლია იგივე გააკეთოს. ტიკა წერეთელი, თქვენი ხედვა ამ გაჯეტებთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა რუბრიკაზე წესებ მშობლებისთვის, მე სიყო ის დრო, როდესაც ესე ვრცლად და ასე ფართოდ არც სოციალურ ქსელში, არც ინტერნეტში არ არსებობდა ქართულ ენაზე ინფორმაცია ბავშვის აღზრდის შესახებ. არ არსებობდა არც სისტემატური გადაცემა, არც სატელევიზიო სივრცეში, არც რადიო სივრცეში. ეს იყო რეალურად ბეწვის ხიდზე გავლა, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო ნდობის მოპოვება, ძალიან რთული იყო ფსიქოლოგების შეთანხმება. რაც მთავარია, რუბრიკის მთავარი მიზანი იყო, რომ ბავშვები დამეცვა მშობლების არასწორი ქცევისგან. ეკო ფანდანი ეგზოდება ახლა ეთერში. შესასვლელად და ეკო მოგესალმები. გამარჯობა, ნუცა. ეყოლება სტუმრად იმედის დღეში. დღეს სტუმრად მეყოლება ჩემი დიდი ხნის მეგობარი, ზურა ხიზანიშვილი და ფეხბურთს და მოდას გავაერთიანებთ. ზოგადად პოპულარული არის ჩემი რუბრიკები და გამოვარჩევდი 13 კითხვას. ფიქრობ, აბსოლუტურად სხვა კუთხით ხედავს მაყურებელი მათთვის უკვე ძალიან კარგად ნაცნობ სახეებს. ანალოგიფანიზე შემოგწყიალდა მანათობელი. გაირკვა, რომ ტელეწამყვანობა ყოფილა ჩემი ოცნება. თუ გამომდის, ეს ძალიან კარგი იქნება, რომ მე ველაპარაკო იმ ადამიანებს ცისფერ ეკრანებთან, ვინც აი ჩემი რუბრიკა რო დამთავრდება, იტყვის, რომ ვაიმე, აი თვითონ ჩემი სათქმელი ითქვა. ამ რუბრიკაში ყველა რეკომენდაცია დაფუძნებულია მეცნიერულ აღმოჩენებზე, ექიმების გამოცდილებაზე, ლაბორატორიულ კვლევებზე და ინტერვიუებზე, რომელსაც ჩვენ საიმედო რეკომენდაციისთვის ექსკლუზიურად წერთ სოფიოს წამყვანი უნივერსიტეტების პროფესორებთან და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ერთად აღებული ქმნის იმას, რომ ეს რუბრიკა არის სანდო და საიმედო. ქალბატონი ანი, ქალბატონი ეკა, ნატალიკო, თუ კვირა საიმედო რეკომენდაციებით სრულდება ყოველი ორშაბათი იმედის დღეში ფინჯანი ყავით იზღება. ამჯერად სტუმრად ყავაზე ნინიას ვიადაძესთან იმედის დღის ჟურნალისტები ვიკრიბებით. ეს გადაცემა არის ძალიან დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ
Uamravi adamiani guqebs sakutari saxlis qars da ghiad guqeba sakutar atskhovrebisao lambebs. Kven tvis ra aris imedis dghe da keto magalitad chen gapsos rogori iqo sheni pirveli chartva. Isem nervilobdi mukhlebits ki mikangalobda, magram sabetnierot qvelaferi kargat tsavida. Imedis dghe chemtvis pirvel rikshi aris mogzauroba saimedo turi da kidev aris istoriebi zalyan saintereso adamianebis shesa. Romeli cheidzleba iqos motivatsia chveni maqurebistvis chemtvis qvelaze didi siamoneba როცა ვხსნობ რომ მაყურებელს უზიარებ რაღაც სასარგებლოს და ამავდროულად მე თვითონაც ვარ მუდმივად ახლის აღმოჩენაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია შევეხოთ ისეთ თემებს, რომელიც ძალიან ხშირად სხვათა შორის საზოგადოებაში დისკუსიის თემაც კი ხდება ხოლმე და ხშირად განხილვის საკითხია. ყველაზე მაგარი რა არის ისი, რომ იმედის დღე ყოველთვის იყო, არის და იქნება ინოვატორი სხვადასხვა საინტერესო რუბრიკებისთვის, რუბრიკების თუ პროდუქტის. დღეს კი უკვე ანუ თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად ბევრი საინტერესო თემა დაგროვდა, რომელზეც ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ და ვაწვდით საინტერესო ცნობებს ჩვენს მაყურებელს. და უჩა არის ჩვენი ერთადერთი ბიჭი იმედის დღეში და ჩვენი იმედი. იმედის დღეს რომ საზღვრები არ აქვს, ამის დასტურია ეს ინტერვიუებიც. ილონ მასკის დედასთან თუ სხვა მსოფლიოში ცნობილ ადამიანებთან. ნინი, ვითხარი როგორ ახერხებ რომ დაითანხმო ინტერვიუზე ესეთი ცნობილი ადამიანები? მოდი საიდუმლოს დავტოვოთ ეს ყველაფერი, მაგრამ გეტყვით რომ ეხლა ძალიან საინტერესო ინტერვიუს გიმზადებთ. თემების შერჩევა, დაგეგმვა, სტუმრების დათანხმება, მზადება ყოველდღიური პირდაპირ ეთერისთვის და გამოსავლის პოვნა ექსტრემალურ სიტუაციაში. ამრიტა ჯანაშია, ირაკლი კალაძე, ნატა შარაბიძე, პროდიუსერების გუნდი, რომელიც ეთერში არასდროს ჩანს, ამ გადაცემის მთავარ შინაარს ქმნის. გიმზადებთ ძალიან საინტერესო გადაცემას მეხსიერებაზე. ხეთი მელოდება, სცენარი უნდა მიუტანო და 10 წუთში ვარ ეთერში. ამდენ ხარი, როგორია ეს ყოველდღიური რეჟიმი და ამდენ წამყვანთან ერთად მუშაობა? ისმენს სამივეს? ისმენ, ხო, კარგი. ანუ ახლა უნდა ვაქო, სხვა რა უნდა ვქნა, მაგრამ ახაც შევაქებ და ნუ ეთერს გარეთ რა თქმა უნდა უფრო მეც ვაქებ. და ეს ნუ შეიძლება რუტინად მოგვეჩვენოს, მაგრამ სა სასიამოვნო პროცესია, მინდა გითხრათ, რეჟისორმა დაიძახა 30 წამი. 4 3 წავედი. 1 სტუმრები, საშვები, ბივლინებები, 20 წელი აქ ვარ და ესა დარუბარ და იქ ვარ სადაც უნდა ვიყო. აი, გავიქეცი. თი ჩემ გაპლაზმა მიდის ხე. გომარ გადადიო, ხე შენს გადადი დიდი. პირველიდან. გომარი მზათარი. ეგრე წავიდა. ის რომ ეთერში თითოეული დეტალი, რასაც მაყურებელი ეკრანზე ხედავს, საათივით აწყობილი იყოს, საეთეროს გუნდის დამსახურება. პიოთოშა გიწევს რომ მიიღო ყველაზე სწრაფად გადაწყვეტილება, რასაც ჩვენებ პირდაპირ ეთერში. მითხარი როგორ ახერხებ ამ ყველაფერს? ამ ყველაფერს ალბათ დიდი გამოცდილებით, მაგრამ ამ ყველაფერს ვერ შევძლებთ აი ამ ადამიანების გარეშე, ვინც საეთეროში მუშაობს. ალბათ ეს ჩემი ცხოვრების ნაწილია, იმიტომ რომ 20 წელი ძალიან ცოტა არ არის. ოპერატორები, მემონტაჟეები, გრაფიკოსები, საკუთარ საქმეზე შეყვარებული პროფესიონალი ადამიანები კი 24 საათის განმავლობაში შრომობენ იმისთვის, რომ გადაცემის მაღალი ხარისხი შექმნან. იმედის დღეს უკვე 6 წელია ხელი საზოგადოების მაჯის თემაზე უდევს და დიდი კონკურენციის პირობებში ინარჩუნებს ყველაზე მნიშვნელოვანს. მაყურებლის ნდობას. სწორედ ეს არის სოფო ნიკოლაიშვილის იმედის დილადღის მთავარი პროდიუსერის მთავარი მიზანიც. ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ჩვენი ცნობა გვიბრუნდება მაყურებლის სიყვარულის და რეიტინგის სახით. 6 წელია რეიტინგების ლიდერი ვარ ჩვენ ზოლში და ვეცდებით, რომ აი ამ ცნობით მაყურებლის ეს სიყვარული და ნდობა ბოლომდე შევინარჩუნოთ. Продолжение следует...